მოგესალმებით მეგობრებო, დღეს თქვენთან ერთად მინდა მოვამზადო რაღაც გემრიელობა და აი ამ რაღაც გემრიელობისთვის ჩვენ დაგვჭირდება აი ეს ინგრედიენტები, აი რასაც ახლა აქ ხედავთ. ესე იგი, გვაქვს ჩვენ 4 თავი ხახვი, მწვანე წიწაკა, აი ასეთი ნახეთ, ბულგარული არ არის მეგობრებო. არ ვიცი თურქეთში სივრი ბიბერს ეძახიან და ქართულად რას ეძახიან, ვერ გეტყვით. აგრეთვე მაქვს ერთი ცალი ბულგარული წიწაკა, ესენი უკვე გასუფთავებული მაქვს მეგობრებო, როგორც ხედავთ. დაგჭირდება ზეითუნის ზეთი, აგრეთვე ბროწეულის მჟავე სოუსი, დაგჭირდება სუმაკი, ეს თურქულად ასე ეწოდება აქ, მაგრამ ქართულად ქვია თუთუბო. მოიწიეთ გუგლში და გუგლეთ და ნახავთ. აი ამ, არ ვიცი საქართველოში თუ იყიდება ეს სუნელი, ვერ გეტყვით, მაგრამ ეს სუნელი აუცილებლად დაგვჭირდება. აგრეთვე დაგვჭირდება ტომატი, მე მაქვს პომიდორის ტომატი, თუ თქვენ გექნებათ წიწაკის ტომატ პასტა, შეგიძლიათ ერთმანეთში გადაურიოთ და მთლიანობაში გამოიყვანოთ, ასე ვთქვათ, ერთი სუფრის კოვზე, ხოლო თუ არ გექნებათ, რა თქმა უნდა, როგორც ჩემ შემთხვევაში, შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ და მხოლოდ პომიდორის ტომატ პასტა. მაშასე მეგობრებო, შეუდგეთ ახლა მომზადებას და ნახოთ საბოლოო ჯამში რა გამოგვივა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი უცნაური რაღაც მზად არის. მე ხახვის სალათს დავარქმევდი, ასე ვთქვათ. ძალიან ბევრისთვის არის ეს სიახლე. ვიცი, ახლა ხახვით ბევრი რამე მოგიმზადებიათ, მაგრამ აი ასეთი რაღაცების დამატება, ხო, ფიქრობ, რომ ასეთი რაღაცების დანამატებით, ხო, ფიქრობ, რომ ჯერ არ გაგიკეთებიათ. ასე რომ, რა ვიცი, სცადეთ, ჩაატარეთ ექსპერიმენტები, მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, დააგემოვნეთ, ნახეთ, ახალი გემოები შეიგრძენით, განსხვავებული გემოები შეიგრძენით. ამ სუნებს ვიცი ახლა რომ კითხვები დაგებადებათ,
ეს არის შიგნით, აი თუ თუბო გაჩვენებთ, ახლა როგორია? საქართველოში არ ვიცი იყიდება თუ არ იყიდება, ნახეთ. წითელია, მეგობრებო. ეს არის ესეთი ხე, რომელიც ყვავილს იკეთებს, ისეც მერე ნაყო რაღაცა ნაყოფს იკეთებს და ეს რაღაცა ნაყოფი იფქვება მერე და რაღაცა ცოტა ოდნავ მომჟავო გემო აქვს რა, ერთ სიტყვით. აი ესეთი რაღაცა განსხვავებული სუნელია. თუ იმას გაქვთ ინფორმაცია საქართველოში იყიდება თუ არ იყიდება ეს სუნელი, მომწერეთ კომენტარებში, ძალიან გამეხარდება. მოკლედ, ესე იგი, სანამ ეს ყველაფერი მოამზადე, ჯერ არ დაღამებულა, მაგრამ უკვე ღამდება. ხან ტელეფონზე დამირეკეს, ხან ბებოს, ხან აქეთ თუ იქით თუ და მოკლედ ვეღარ მოიცალე როგორც იქნა მოვედი თქვენამდე და უნდა დავაგემოვნო ახლა მეგობრებო. არა, ეს რა თქმა პრინციპში. დავაგემოვნებ და გეტყვით როგორი გამოვიდა. მოდით ნახოთ ჩვენი ხახვის სალათი. იცით რა არის, როდესაც მოამზადებთ ხო, აი ცოტა ხანი დაელოდეთ, რომ აი ეს გემოები ერთმანეთს გაუჭდეს, ასე ვთქვათ რა. პრინციპში ცოტა სუსია მოვიდეთ და ნახოთ. აი ვისაც ხახვი გიყვართ, მაგალითად ღვარიან ხახვის მოყვარულები, რომ აი შეუძლიათ უპუროთაც კი ჭამოს. ესე იგი, არ ვიცი, აი გააკეთეთ, დააგემოვნეთ, განსხვავებულია განსაკუთრებით. აი ეს ბროწეულის სოუსი აძლევს განსხვავებულ გემოს, აი თან მომჟავოც არის, თან რაღაცა თითქოს ოდნავ მოტკბო, მაგრამ ნახეთ ახლა ძალიან ფრთხილად იყავით. აი ეს ბროწეულის სოუსი გამოიყენეთ ძალიან ფრთხილად, ვისაც არ გიყვართ, ვინც პირველად აგემოვნებთ თქვა სიტყვაზე. პირველ რიგში გააკეთეთ ჯერ ცოტა რაოდენობა და ნელ-ნელა დაამატეთ და ნახეთ გემო და ისე. ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს სიახლე, პირველად სინჯავს და ამიტომ უცნაურად მოეჩვენოს. ეხლა მე სიმართლე გითხრათ ხო, ცოტა თითქოს ითხოს სიმჟავეს, აი ოდნავ სიმჟავე უნდა გქონდეს. ან უნდა დავამატო ეს სუნელი, კარგი იქნებოდა რომ ორი კოზი მე დავამატე, ესე იგი ვიდეოში ჩანს რომ კოზ ნახევარი, მაგრამ კარგი იქნება ორი კოზი თუ იქნება. სავსე რასაც ქვია რა, ძალიან ესე სავსე არა, მაგრამ სავსე კოზები უნდა იყოს ორი კოზი. და დავამატებდი, ვწდი ახლა დავამატებ ცოტა ნიორს, ვაიმე ნიორი კი არა, უკაცრავად ლიმონს. ასე წყალსაც დავლებ და აი აქ ნახევარი ლიმონი მაქვს ნახეთ და ამას ჩავაწურავ მე. ნახევარი ლიმონი, მეგობრებო, სად მაქვს საწური? ნახევარი ლიმონი დაახლოებით გამოვა ორი სუფრის კოვზი. შეგიძლიათ თქვენი ფანტაზია ჩართოთ, აი ნახეთ გემო, მაგალითად რისი დამატება შეიძლება კიდე, რა ვიცი, მე თუ მკითხავთ ახლა ხო, არაფრის დამატება აღარ უნდა, შვენიერია. აი სიმჟავე ნახოთ ახლა, როდესაც დავამატეთ როგორია და გეტყვით. Mm.
გაითვალისწინეთ მეგობრებო, როდესაც ამ ყველაფერს მოამზადებთ ხომ, დაამატეთ ორი სუფრის კოვზი ლიმონის წვენი. ან ვისაც გნებავთ ძმარი თუ გიყვართ, ეხლა თუ კი ლიმონის წვენს გირჩევნიათ ძმარი, დაამატეთ ძმარი, ოღონ ეგრევე ორი სუფრის კოვზი არა, ცოტ-ცოტა ნელა-ნელა და გემოები ისე ნახეთ. ძალიან განსხვავებულია მეგობრებო, დამიჯერეთ. კატლეტთან იქნება ძალიან გემრიელი, ხორციან საჭმელთან რამე რომ მოამზადოთ გემრიელი იქნება, პიურესთან იქნება არაჩვეულებრივი. ფიქრობ რომ მაკარონსაც მოუხდება, არ ვიცი, სადეთ ძალიან ადვილი მოსამზადებელია, არაფერი ისეთი არ უნდა ამას ცოდნა. როგორც დაინახეთ ვიდეოში, ძალიან მარტივია, უბრალოდ რა ეს ყველაფრით უნდა შევაზავოთ და ეგ არის. ტომატის მაგივრად პამიდორი რო უქნათ, ვერ გეტყვით სიმართლე რო გითხრათ, ეს როგორც მზადდება, ანუ აქ ქებაბჯის ეძახიან, ქებაბჯი, ვინც თურქეთში ხართ ნამყოფები გეცოდინებათ, რომ იქ მოაქვთ ხოლმე ქებაბჯიებს, იქ რო შედიხარ ქაბაბის საჭმელად, ანუ ქებაბის საჭმელად მოაქვთ ესეთი რამე, ამას ქვია სოან მეზესი. არ ვიცი ქართულად ვერ გეტყვით რა ქვია ამ სოან მეზეს, მაგრამ თურქულად ესე ქვია. მოკლედ, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბევრ ამასთან შეიძლება რომ მიატანოს ადამიანმა რა, მშვენიერი იქნება. მოიცადეთ ცივი წყალი დავლიოთ. აჰა, მე შედეგით კმაყოფილი ვარ, ძალიან მომეწონა, განსხვავებულია. არ ვიცი მეგობრებო, დაგემშვიდობებით ახლა, წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო. აი ამ ჭიქით გაგიმარჯოთ თქვენ, წარმატებებს გისურვებთ, ვინც მოამზადებთ, მომწერეთ კომენტარებში როგორი გამოგივიდათ, მოგეწონათ, არ მოგეწონათ, ვისთვის სიახლე იყო, ვისთვის არ იყო სიახლე. ძალიან ძალიან გამეხარდება როგორი შთაბეჭდება, დაგრჩებათ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხაზგასმით, ძალიან ბევრისთვის ეს იქნება სიახლე და ახალი გემო და შეიძლება ცოტა არ მოგეწონოთ, მაგრამ აი როდესაც რამეს მიატანთ, ან პიურეს, ან თქვათ კატლეტს, ან რამეს, ან მაკარონს თქვათ სიტყვაზე, ხო დამიჯერეთ მოგეწონებათ. სადეთ, სადეთ და მერე მომწერეთ. Ну, ახლა იცით რა არის, გემოვნებაზე არ დაუბენ საერთოდ, ყოველს გემოები განსხვავდება. ვიღაცას აი ეს ყველაფერი უბრალოდ უბრალოდ დაჯერილი ხახვი შეიძლება შეჭამოს და ესე შეზავებული ხახვი არ შეჭამოს. Ну, ხო გეუბნებით, თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული, თუ გიყვართ აი ესეთი განსხვავებული გემოები, მაშინ გააკეთეთ და დააგემოვნეთ. მე ახლა დაგემშვიდობებით. დარჩენილ საღამოს, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, წარმატებულ საღამოს გისურვებთ, სიკეთით სავსე საღამოს გისურვებთ და სიყვარულით სავსე საღამოს გისურვებთ. მშვიდობას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და გვიყვარდეს ერთმანეთი, რაც თავარია სიყვარული გადაგვარჩეს. დაგემშვიდობებით ახლა, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში, იმედია ახალი ამბებით ან ახალი რეცეპტით. აბა ჰე და აბა ჰო. ნახვამდის.